ახალი გამოცემა შეემატება, რომელიც ფრიალა, მაგრამ აშკარად არ გავს უბრალოდ დასათვალიერებელ გამოცემას. აქ მეტი ყურადღება შინაარსია გამახვილებული, განსაკუთრებულობა იმაში მდგომარეობს, რომ გამოცემელი ბრენდი Marigold-ი გახლავთ. Vision Marigold-ის მთავარი რედაქტორი გია ჯაჯანიძეა და ის ასე მოგმართა: მოგეწყინებათ სხვისი წარმატება, ნუ ჩავარდებით აგრესიაში, აგრესია ჭამს ადამიანის ჯანმრთელობას და ასოსკებს გონებას. ასეთივე განწყობით მოგმართავს გამომცემელი და Marigold-ის დამფუძნებელი თამარ ნადირაძე, რომელიც რა გასაკვირია, რომ ის ყურადღებას წყვილებს უთმობს ქორწინების დღე ყველა დღესასწაულისგან გამოირჩევა. ის ყველა რელიგიაში მისტიურ საიდუმლოდ რჩება, ხანდღეს პატარძალი ყველაზე ლამაზი, ყველასგან გამორჩეული და იდუმალი უნდა იყოსო. ნატალი ქართული მოდის ინდუსტრიაში პირველი სამოდელო სააგენტო, სახელით 95 წელს შემოვიდა და დღესაც სარგებლობს პირველი სტატუსით. წლების განმავლობაში აქტიურად მონაწილეობს ყველა წამყვან ჩვენებაში, კონკურსებსა თუ ფესტივალებზე, თუმცა არსებობს კულუარებიც, რაზეც ნატა სამოდელოშვილი თავად იაზრებს. ცნობილი ფილოსოფოსები და ხელოვანი ადამიანები იყვნენ მელანქოლიკები, მაზოხისტები, მიზანთროპები, შეშლილები, რაც მედიცინით აიხსნება, როგორც თავში სისხლის სწრაფი და ჭარბი მიწოვა. პლატონი მიიჩნევდა, რომ ბოდვა იყო მტკიცება ღვთისაგან ბოძებული ტალანტის შესახებ და გენიუსთა გაფრენები წმინდა სულიერი აშლილობის შედეგია. რასაც პრუსტის, ნიცშეს, გოგოლისა და სხვა ბევრთა მაგალითებიც მოწმობს. ამის წერა ქათამმა კაცობრიობა, საიდან მოდის ჰიპნოზის ისტორია და რომელი ქვის წყინვალების შესაბამისია თქვენი პერსონა სხვა მრავალთან ერთად Vision Marigold-ის პირველ ნომერში გელით. მე წარმატებამდე გამოცემული სურსულობ. ასევე თქვენის.